Ნაწილდების მაჟორიტარი დეპუტატის მანდატისთვის 12 კანდიდატი ებრძვის შუალედური არჩევნების წინასაარჩევნო კამპანია კი დასასრულს უახლოვდება. ნაწილდების მოსახლეობა საკუთარ არჩევანს ხელმეორედ შაბათს დააფიქსირებს. ამომრჩევლებმა უკვე მოისმინეს ყველა კანდიდატის წინასაარჩევნო პროგრამა. სამართლიანობის აღდგენა, კომუნალური გადასახადების შემცირება და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. არჩევნებამდე ორი დღით ადრე კანდიდატებს თამარ ბუბაშვილი ესაუბრა. Cahacucavam țină să arcem no dapire bișestrule, ba arcem nebam de ori drit adre daitsko. Am formit nazala de vis majoritarobis candidat i cartulienis dacuas stilops. Cartulienis dacuis cu cava se oliversia miu rebeli armocita samartal damcuelebistuis. Tumca nahevar saati ani casa obrebișem de patrulista nam șromle matau supali sa cartolos europisac mianoba. Canon darguevad arcea toales de art sancția gamoi hedes. Majoritarobis candidat mamom htari moguianebit temki samom cevals sa cutar საარჩევნო პროგრამასთან ერთად გააცნო. Ჩვენ გვინდა რომ კოაბიტაციის ნაცვლად საქართველოში გარანტირებული იყოს ის რომ აღდგება სამართლიანობა, ნაციონალური მოძრაობის ჩინოვნიკები გაემგზავრებიან ციხეებში, ხოლო უდანაშაულო ხალხის მიერ აღდგება სამართლიანობა. Მეორე პრიორიტეტი ჩვენ მდგომარეობს იმაში რომ უნდა მოხდეს ბანკების და კერძო მევახშეების წინაშე არსებული დავალიანებების რესტრუქტურიზაცია, უნდა შეწყდეს მიწების გაყიდვა უცხოელებზე, ქართული მიწის მესაკუთრე შეიძლება იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქე, ხოლო ჩინეთთან, ინდოეთთან და აზიის სხვა დემოგრაფიულ გიგანტებთან უნდა დაწესდეს სავიზო კონტროლი. ჩემთვის მნიშვნელოვანია ის რომ მოგვეხმაროს დენიზა და ამ ტარიფების საკლებაზე. Ეს ძირითადი ეგარი და მეორე ცერტი ცოტა ყურადღება რომ მოგვაქციოს ამ არაშენდაში ვცხოვრობთ ყველაზე ძალიან გაჭირვებული. 26 მაისი იყო ჩემთვის კატალიზატორი იმისი, ვინ იყო ნამდვილი იმ იდეის მხარდამჭერი და ამ ბოროტებასთან მებრძოლი და ამიტომაც მე გადავწყვიტე რომ საჯაროდ დამეჭირა მხარი. Caha Cucavaz mzgavsat shenobebis utsxoelebze gasxvisebas aprotestebs leiboristebis kandidati. Dges Georgi Gugava vazisubnis qopil me-ormotse skolaze saubrobs. Misi tkmit tseltsad nakhevris tsin shenoba ekonomikis saministrom sheizina da shemdeg chinetis mokhalakheebze gaasxvisa. Chven vibzolebt bolomde ro es skola daubrundes bavshebs da shetsxdes sakartveloshi chinuri, araboli, arabuli, induelebis ekspansia. Davitsvat chveni kveqana utskhvelebis shemotsevisagan. Ამომრჩევლებს დღეს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატით შეხვდა. სანზონის მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ პოლისით საკუთარ უბანში ვერ სარგებლობს და მათ საცხოვრებელი ადგილიდან მოშორებით მდებარე პოლიკლინიკაში წასვლა უწევთ. გათვლა იმაზე არის, რომ რადგან შორია, რადგან ძნელი არის იქ მისვლა, უფრო ნაკლები ადამიანი მიაკითხავს ამ ანუ პოლიკლინიკებს. ავა, ყოფი მეუღლე მყავს. სიარული არ შეუძლია და ჩვენთან ახლოს იყო კინო საქართველოსთან იყო ჩვენი პოლიკლინიკა. ეგ ლასად გადაიტანეს ისიც არ ვიცი, მაგრამ სად ვატარო მე ავანტყოფი კაცი ამ სიშორე გზაზე. ნაწილადების მოსახლეობა შეხვდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატიც. თამარ კორძაიამ ჯანდაცვისა და ინფრასტრუქტურის სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა. გზები, რაც მერიის ფუნქცია და აბსოლუტურად არაფერს არაკეთებს და უნდა ვაიძულოთ მერია, რომ ამ ადამიანებს გაუკეთოს, რაც აქვს გასაკეთებელი. მის წიწვის დაზარალებულების ძალიან მწვავე პრობლემაა და აქაც ვფიქრობ, რომ თეატრულკენის დაპირება უნდა შევასრულო და შევქმნათ მის წიწვის დაზარალებულთა ფონდი. Არც პენსია მინდა, არც გზის დაგება მინდა, აი არც სამსახურის დაზა. მთავარია ხალხს იგრძნოს სამართლის და კანონების აღდგენა. აი ეს ამ მთავარი. ამომრჩევლებს დღეს საინიციატივო ჯგუფის კანდიდატი სოსო მანჯავიძე შეხვდა და საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. საერთო ეროვნული საკითხები თუ არ გადაწყდა, თევზი თავიდან ყარს მოგეხსენებათ და თუ ეს არ გადაწყდა, არაფერს ხვას არაფერი არ ეშველება. მე ვიღებ მხოლოდ უსაგნო, უაზრო კამას და დემაგოგიას, ერთმანეთის ლანძღვაგინების კორიანტელს, რომელიც ყველას მობეზრდა საქართველოში. დროა დაიწყო ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი. რაც მთავარია, მე ნაძალადევში გავიზარდე და აი ნაძალადეველი კაცის ბუნება დავინახე მასში. აი სუფთა ქართველი რა, ადამიანი, რომელიც არ დაუჭერს მხარს პარლამენტში ერთხესიანთა ქორწინებას, არ დაუშვებს რეგიონალურ ენების განვითარებას. არჩევნებამდე ორი დღით ადრე მაჟორიტარობის კანდიდატები ამომრჩევლების დარწმუნებას კიდევ ერთხელ შეეცადნენ. ნაძალადევში, ბაღდადსა და სამტრედიაში ვაკანტური ადგილები მას შემდეგ გაჩნდა, რაც თია წულუკიან მარჩილ კბილაშულმა და კახი კალაძემ საკანონმდებლო ხელისუფლებიდან მთავრობაში გადაინაცვლეს.